ბათუმში ზღვამზეს ორი მკვდარი დელფინი გამორიყა. დელფინები ადგილობრივებმა მოსახლეობამ შეამჩნია და ფაქტის შესახებ გარემოს დაცვის სამმართველოს შეატყობინა. გარემოს დაცვის სამინისტრომ კომენტარი არ გააკეთა უწყებაში, განაცხადეს, რომ ფაქტის მოკვლევა შავი ზღვის მონიტორინგის ცენტრის პრეროგატივაა. ცენტრის ხელმძღვანელი ბათუმში არ იმყოფებოდა ერთ-ერთმა თანამშრომელმა, არჩილ გუჩმანიძემ კი, რომელიც ამავდროულად არასამთავრობო ორგანიზაცია ფლორა და ფაუნას ხელმძღვანელიცა, ჩვენთან კომენტარზე უარი განაცხადა. მიზეზად კი ის დაასახელა, რომ რეგიონულ მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. სხვა მედია საშუალებებში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, დელფინების დახოცვა სეზონურია და მას გაზაფხულობით შავ ზღვაში გავრცელებული მწვავე ვირუსული დაავადება, ეგრეთ წოდებული მორბილ ვირუსი იწვევს.